ჭრება. მოდი ამას ხო დედას ეყოლებათ ეხლა თქვენ სადღაც მოზეშვილი. არა, თავი ამაზე დიდი არა. ო მესამე ჩემი დედა მოსადა. აი ეს ხდება თბილისის საშაურმეში. გოზიშვილი იყო ხვალე 50 ლარი მაქვს ჟურნალისტებისგან ჭამოთ საჭმელი. აჰა, მოიცა. ახლოდან ახლოდან. აჰა, ეს საშაურმეს დავაფიქსიროთ ეხლა, რომელი საშაურმეა? არის აი. კიდებული რო არ ეს შაურმა მდებარეობს ვაგზლის მოედანზე, სასტუმრო კოლხეთის წინ. აი, ფაქტი. აი ეს სასტუმრო კოლხეთი თავისი ძვირფასი შეგნობა ნაგებობი, ნიკორა ეგერ არის გვერდით. აჰა. აქ კიდე ჩვენი ლამაზი გამყიდველი გოგონა ზის და მესიჯებს აგზავნის. მოდი რა გაჩვენო, მოდი ერთი რა გაჩვენო უყურო, აი. ისე დაუბრუნეთ ისტორიულ ფაქტს დაუბრუნეთ და გადავიღო ჩვენი ლამაზი პატარა წუწუნები, აი. კინაცვალი. ავავით. აი. აგე ბიჭო, როგორი არის იოი გენაცვალეთ, გენაცვალეთ. მაიმე ვაი. არ არა მართლა შაურმას ჩამოთო მოზეშვილი იყო თორე. გოლი რამდენი თაგვი მიდის შაურმაში, ჰა ბიჭო? აი, რო ხარ ჩაკეტილები? აი ჩართვა უნდა კლოპის მიჭერა უნდა გამიგე ხილაკის ეს მაგას. ამა დათიალება შაურმის. ეთი? ხედავ ნასე გროზი ხარ იქ და სამართალო შემი დაი რა იაძერში რამდენ რამეს ნახო. კოკა-კოლა, ყველგან კოკა-კოლა. აი ეს ძალიან პატარა გა ეს ვინ არის გაში? ეს ძალიან პატარა გამოდის. რა დედი არიან ეს უპატრონოები. აი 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 გამიჩვენე აი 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 ნამდე როგორ აი პატარა ბუჩა. რა არის ფერმა აქტივი აბრალე. პატარა შეხედე. იტომ ნიკია სუქია ხალხი. ბიჭო პიტი გაიშიტა ეს. აბა რა პატარა პიტოვნიკია და ხე ბიჭო სულ არის ალბათ 1-6 კვადრატი არც არის და აუ მოანათე რა აი აქეთ მოანათე ერთი წუთი შესას არა აი აი სელფი უნდა რომ გადაიღო. მაგარი ტინგიცაა. სად გავატარი კი და მერე ჭამე ისა რა შაურმა. აი ამ თან სუქანიანი. უკანა იმიდან.